ცხვა იწება, როცა ნიადაგი გათება 8 გრადუსზე. მანამდე არაა სასურველი, იმიტომ რომ ნუ ხა ტენია, სოკოების გაპირობებია და ნუ შეიძლება დაავადებები გაჩნდეს. სასაც იმას ვეშურებით, რომ კარტოფილმა ასე ვთქვათ, ამონა ღოჯები არ გაიკეთოს, ამონაყარი რომ მომტრევა არ დაჩნდეს. ყოველი მომტრევის შემდეგ თესლი სუსტდება, ხო? აღმოცენების სიძლიერე კლებულობს. თესლი შეწამლა სასურველია. იქნება დაცული მავნებლებისგან და სოკოვანი დაავადებებისგან. плюс დამატებით კომბინირებული საკვები, თუ შემოდან შემოდგომით შეგვაქვს ან შაყოლებით. როცა შესაძლოა ვაყოლოთ, ვცდილობთ რომ ქლორის შემცველი სასუფი არ იყოს, რომ კარტოფილის პრობლემას წარმოადგენს ქლორი. ну სასურველი უფრო სწორედ შევწამლოთ, რამე ასე ინსექციდით. ინსექცი ფუგიციდის ნარევია. ну პრესტიჟი, სელესტოპი, ნუპრიდი, ასე შემდეგ. რამდენიმე სხვა ფირმა სხვადასხვა წამალი აქვს. ეს იმისთვის რომ სოკოვანი დაავადებებისგან დავიცვათ და დავიცვათ მავნებლებისგან, რომელიც არის ნიადაგში და მომავალში კიდე კოლორადოს ხოჭოსზე. აუცილებელი ელემენტები N, P და K, აზოტი, ფოსფორი, კალიუმი. ნიადაგის ანალიზიდან გამომდინარე და მოსავლისთან შესაბამისობაში შეგვაქვს ნიადაგში. შენებამდე, მოსავლის აღმოცენებამდე შეგვაქვს სისტემური მოქმედების ჰერბიციდები სარეველების წინააღმდეგ საბრძოლველად. ну მე უკვე მოდის ასე ვთქვათ ფუნგიციდების ინტენსიური გამოყენება. კარტოფილის ჯიშებიც განსხვავდება ვეგეტაციით რა, არის საადრო, საშუალოცაადრო, საშუალოცაგვიანო და საგვიანოები. ну ჩვენთან როგორც წესი საშუალოცაადროებს და საშუალოცაგვიანოებს თესავენ. არის ითესება კიდე საგვიანოებს, მაგრამ ну უფრო ეს სეგმენტი ითესება იმის გამო რომ მე შემოდგომით გვიან შემოდგომით წვიმებიც იწყება და პრობლემურია. ну ვით შევთანხმდეთ რომ თესავთ მარტის მეორე ნახევრიდან მაისის პირველ ნახევრამდე, მაქსიმუმ მაისის ბოლომდე და ვიღებთ უკვე აგვისტოს ბოლო და სექტემბერში. საადრო პროდუქციები, საადრო ჯიშები შეიძლება უფრო ადრე წაიყვანოს.